Grandiozuli ceremonia, bevri emoții, te-ați semlebit, imedis gmiri oriate, stertmet, ima urebel, mai SMS-e bit gamu avlina, clis gmiri stituli, madina și uca vas mienja. O scalbet, o strom, mat sopelic, nole, vigadeț, o scade arcina, sa cutar sicot, clis riski spasat, gheate ulubit, adamia sicot, scroșe unarciuna. Ca sa cutrabit emoții, urge telecompania, imedis favorit, izdea sa heleba gahta, zidia romait, scuisi și uris, dedea gahta, da, unzimesi socialuri probleme, vis miu hedvet bauși, hut quadratul, pactop și gazarda. Compania Georgian Hausma, mat orutahiani, bine a ciucat. Madina Șiuca, eu am. Osi calbat oni romelmat oria tazrvat lis augustoși sopeli nolevi gadec oskada arčina. Madina Șiucaeva imedis gmiri oria taz tertmedi gahta. Haqurevlis gadec otilevit osi calbat onis gmiruli istoria qolaze gamorčeulat dasakhelda. Tavari nominatsiis garda Madina Șiucaeva prime time-is gmiris tsodebats miigo. Usadrod madlobeli var da usadrod siharuli mak ver gamoukhatam chemsi. Madloba qvela mtel sakartvelos vints me mkharshi amometka mat gamarjoba moipoves tavis damsakhvtavis damsakhorebebit tavisi gmirobebit es adamianebi sqvebze upro metat zrunaven khalkhze sqvebze upro metat gznoben pasqvisgelobas kveqnis adamianebis tsinashe da chveni kveqnis gamarjoba is rom chven aseti gmirebi qvaos ramdenat velodi me velodi imas ro chveni maqorebeli gaaketeb da qolaze obyektur archevans da es archevani saxeze gamoçxada 2011 qlis gmiri da ratkmaunda sadgats kvetsnobierat shinaganat upro meti sikharuli mkonda imetero chem im gmirma gaimarja romlis istoria me gavakete da me amit ormagat bedniere var da me 2012 qels minda usuro chems proekts rom ariqos 2012 qlis gmiri madina Șiucaevaze naklebi bedniere var mitro ყველა გმირი წარდგა ხალხის წინაშე, ასევე ბედნიერი ვარ იმით, რომ ის გმირი, რომელიც მე წარვადგინე, იმან აიღო პირველი ადგილი და გაიმარჯვა. Telekompania Imedis Gmirs Georgian House აჯილდოვებს. Ჩვენი კომპანიის Georgian House-ის სახელით ქალბატონ მარინას და მის შვილს საჩუქრად გადავცემთ ოროთახიან ბინას, ყურამის ავსი გაზარდა 5 კვადრატულ მიწურში ჯორჯიან ჰაუსი მას გადასცემს ოროთახიან ბინას შენებარე კორპუსში რომლის დასრულების შემდეგაც სამშენებლო კომპანია საკუთარ თავზე იღებს ამ ბინის გარემონტებას და საბოლოო კონდიციამდე მიყვანას ამ საღამო მათი ცხოვრება შეცვალა მარინა ზაალიშვილი ქალი რომელმაც ცხვისი შვილი საკუთარივით გაზარდა ტელეკომპანია იმედის გმირია მისი საჩუქარი მაყურებლისთვის ყველაზე ემოციური აღმოჩნდა ბედნიერები ვართ ყველდან დიდ რამეს ნიშნავდა ყველას დიდი მადლობა დამფუძნებელსაც პრიზის გადმომცემსაც და ყველა გმირს მიულოცავ დღევანდელ დღეს და სიკეთეს და სიხარულს. ვინც სიკეთს აკეთებს, ყოველთვის ბოლოს ფასობს. ეს საჩუქარი ჩვენთვის, რა ვიცი, ეხლაც ამჯერა ეს პროექტი ძალიან დიდ მნიშვნელობას იძენს ერთი დღე. ის ფაქტი, რომ დღეს საქართველოში ვაპარაკობ გმირებზე, რომლებიც როგორც ვახსენე ცენიდან იყვნენ საქართველოში, არიან და ეჭვებარებრო იქნებიან. ეს ძალიან მნიშვნელოვანია დღევანდელი საქართველოს იმ პირობების, რომელშიც დღეს მოხდება ჩვენი ქვეყანა. ჩვენთვის ყველა გმირი, ვინც დღეს ფილარმონიის სცენაზე იდგა და ვინც ფილარმონიაში იჯდა არის გმირი, ჩვენთვის კოლექტივისთვის ნამდვილად მოულოდნელი იყო, რომ გამარჯვებული ქალბატონი მადინა Șiucaeva გახდებოდა, თუმცა ძალიან გაგუხარდა ყველას. ბუნებრივია ეს იყო საღამოს კულმინაცია, მაგრამ ის, რომ კომპანია Georgian House-მა 2010 წლის გმირი ქალბატონი მარინა საცხოვრებელი ბინით დაასაჩუქრა, დამეთანხმებით, რომ ეს იყო ყველაზე ამაღლებელი მომენტი დღევანდელ საღამოზე. დღევანდელმა საღამო მართლაც არაჩვეულებრივად ჩაიარა. რა თქმა უნდა, ვღელავდით, მაგრამ ღელვა იქით დარჩა, ანუ უკან დარჩა, როდესაც პირდაპირ ეთერში შევიდა ეს საღამო. უზომოდ ბედნიერი ვარ. ნამდვილად ვიტირე კიდევაც, თუმცა ჩვენ რა თქმა უნდა წინასწარ შემოქმედებით მათ ჯგუფმა ვიცოდით, რომ ქალბატონ მარინას დაასაჩუქრებდნენ ასეთი მნიშვნელოვანი საჩუქრით, მაგრამ ემოციებს ვისაგან ვერავე ვერ ეკავებდა თავს. აი სცენაზე რაც მოხდა და დარბაში რაც მოხდა, აი არ ვიცი, ემოციებით ვარ დაცლილი. ისეთი ბედნიერი ვარ და ისე მიხარია, რომ აი ბოლოს როდის ვიყავი ასეთი ბედნიერი არ მახსოვს. აი იგრძნობოდა, რომ მთელი საქართველო იყო ჩართული პროექტში და ეს იყო დღეს საქართველოში მთლიანად ეპიცენტრი ეს სცენა. ემოციებით დავიტვირთეთ საოცრად.
ყველა გმირის მოგება, ყველა ნომინაცია თანაბრად გაგვიხარდა ყველას, ნერვიულობდით მათთან ერთად, განვიცდიდით და მგონი მართლა ძალიან კარგად ჩაიარა. ჟიურის რჩეული გახლავთ მაია გეგუჩაძე. მაია გეგუჩაძე, ჟიურის ჟიურის გმირი მაია გეგუჩაძე გახდა. გოგონა ველოსიპედით, როგორც ის იმედის გმირების მაყურებელმა გაიცნო. მაია გეგუჩაძე მშობლიურ სოფელში მოსახლეობის ერთადერთი იმედია. ჩემთვის აი ძალიან დიდი სტიმული არის, უფრო მეტად დავეხმარები ოს ხალხს, ვისაც უჭირს ჩვენ სოფელში ძალიან და ესეთი ბედნიერების შეგრძნება, როდესაც ხედავ ესეთ ადამიანებს, რომელთაგან გამორჩევა შეუძლებელია. ესენი არიან ყველა დროის გმირები და პროექტი არის საოცრად ეროვნული. ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაუხადო ტელეკომპანია იმედს იმით, რომ გააკეთა ესეთი პროექტი. ნამდვილად მნიშვნელოვანია, როდესაც ესეთ მაგალითზე იზრდებიან ჩვენი შვილები. სხვადასხვა ნომინაციაში გამარჯვების მიუხედავად, ფილარმონიის დიდ საკონცერტო დარბაზში საჩუქრის გარეშე არც ერთი მონაწილე დარჩენილა. კომპანია რიკო კრედიტი, ბარამბო, ჯელსელი, ელექტროტექნიკის ჰიპერმარკეტი გალაქსი, ჯორჯიან ჰაუსი, ნაბეღლავის მწარმოებელი კომპანია წყალი მარგებელი, ტექსუს დეველოპმენტი, უშბა დისტილერი. კერძო კომპანიების გარდა გმირებმა საჩუქრები კულტურის, განათლების, ჯანდაცვის და შინაგან საქმეთა სამინისტროების, საავტორო უფლებების ასოციაციისა და გორისა და კასპის გუბერნატორის ადმინისტრაციისგანაც მიიღეს. საღამო მართლა ძალიან ემოციური იყო. პირველ რიგში გილოცავ ტელეკომპანია იმედს, რომ მართლაც ესეთი ეროვნული და ძალიან საინტერესო პროექტის ავტორები ხართ. გილოცავ თითოეულ გამარჯვებულს. თითოეული მათგანი ჩვენი დღევანდელი გმირები აკეთებენ სხვადასხვა საქმეს, მაგრამ საერთო ჯამში ისინი ქმნიან ძალიან დიდ სიკეთეს და ადამიანი იმიტომ არის გაჩენილი, ღვთისმიერ რომ სიკეთე აკეთოს და ძალიან მიხარია, რომ ამდენი გმირი ყავს ჩვენს ლამაზ და გარკვეულ. დაჯილდოების ცერემონიალი ფილარმონიაში საბალეტო დასის მოცეკვავეებმა გახსნეს. შემდეგ კი სცენა დავით ევგენიძემ, ანსამბლმა ერისიონმა, გიორგი უშიკიშვილმა, ზუმბამ და ევგენი მიქელაძის სახელობის სიმფონიურმა ორკესტრმა დაიკავეს. თითოეული გმირი ფილარმონიაში შეკრებილ სტუმრებს და იმედის მაყურებელს ცნობილმა ადამიანებმა წარუდგინეს. ჩემთვის ამ პროექტში მონაწილეობა იყო ძალიან სასარგებლო და აქედან გამომდინარე ბუნებრივად ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ჩვენ საზოგადოებას დღეს დავინახე კიდევ ერთხელ დავწერ იმაში, რომ ჩვენი საზოგადოება თვისობრივად განსხვავდება არათუ 15 წლის, არამედ 10 წლის წინანდელი საზოგადოებისგან. საკუთარ განამოცდილ დატვირთულ საღამო იყო. მოახლოვარა და გამარჯვებული და დამარცხებული ეს კონკურსი არ არის, ეს არის მნიშვნელოვანი ის, რომ ეს ფაქტი არსებობს და ეს ფაქტია სამყაროს, რომელიც ისრა გარდა თავისი ყოველდღიური საქმისა კიდევ ბევრი მეტს აკეთებს, ვიდრე საღამო ფილარმონიაში სოფონი ჟარაძემ დაასრულა სიმღერით განთიადი. 2011 წლის შეჯამების შემდეგ იმედის გმირების შემოქმედებითი ჯგუფი ჩვენი დროის გმირების ძებნას უკვე 2012 წელს გააგრძელებს.